თამაშასე ნომერ 2 ვიდეო გაშიფრა არჩევანის საქმიანობასთან, კარიერასთან, ბიზნესთან დაკავშირებით. მე მომივიდა პასუხი, რომ სწორად ეს არის, ანუ ამ ბარათის, პირველი ბარათის ქვეშ რა პასუხიც ჰქონდათ, ის იქნება სწორი პასუხი, იმიტომ რომ ეს ბარათი უმაღლესი ნერვი არკანი ნიშნავს სამართალს, სამართლიანობას, თუმცა სასამართლოსაც შეიძლება ნიშნავდეს, მაგრამ ჩვენ შემთხვევაში სწორად ეს არის სწორი პასუხი. მე ასეთი ინფორმაცია მომდის, ეს ნიშნავს ოფიციალურ ურთიერთობებს. გასაგებია. მეორე რაც იყო, მეორე ბარათის ქვეშ, ეს არის ბარათი სიკვდილი. ბოდიში სიკვდილი კი არა, ეშმაკი. მე-15 უმაღლესი არკანი. ეს ნიშნავს ცდუნებას, მანიპულაციას, ბოროტებას, რეკლამას და ჩემი აზრით ეს არ არის ის, რაც სიკეთეს მოგვიტანს. და მესამე იყო სულელი, ანუ მასხარა, ნულოვანი არკანი. ეს ნიშნავს, რომ ბავშვის როლში ხარ, ინფანტილურ როლში ხარ. აი ამ მესამე ვარიანტზე ვუძებით, რომ ნულიდან მოვიწევთ დაწყება და ეს პასუხიც არ არის, ეს პასუხი რაც გვინდოდა. მოგეწონათ, მაშინ დაელოდეთ მომდევნო გაშლას, გავაკეთებ სიყვარულზე.